თბილისის საკრებულოს ფრაქცია თავისუფალი მოძრაობა თბილისის წევრი თამას შოშიაშვილი დედაქალაქის მერიაში მთავრობის სხდომაზე არ შეუშვეს. Მთავრობის სხდომაზე თამას შოშიაშვილი აპირებდა დაეყენებინა საკითხი მოსამართლე ნატან ნაზღაიძის ოჯახისთვის მერიის მიერ გადაცემული 1 მილიონი ლარის ქონების უკან დაბრუნების შესახებ. თბილისის მერიის შესასვლელში თამას შოშიაშვილი დაცვამ გააჩერა და მას განუმარტეს, რომ იგი მთავრობის სხდომაზე დასასწრებ პირთა სიაში არიყო. შესაბამისად მას შენობაში ვერ შეუშვებდნენ. Мы арвар, ак активистებით მოსული მარტო ერთი ადამიანი ვარ კონკრეტული დოკუმენტებით და მინდა საკითხის ინიცირება დაყენება სხდომას. Რა უფლებით არ მიშვეს? საკითხის ბატონო რაშარბაჩიძე თქვა რომ შეხვდები უცარი მოსული. Სხდომას უნდა დავესწრო. Არახაცია შეხავში. Რასია? ამა ვინ ადგენს ამ სიას? ადმინისტრაცია ყავით. Да, ვერის ადმინისტრაციას უნდა ვკითხო დეპუტატმა შევიდე თუ არა შენობაში? Არ არის ბატონჩემო, თქვენ არ გვი კანონს და ვინც თქვენ ამას გავალებთ, გადაეცო კანონს არ გვი და საკრებულოს სხდომაზე რომ მოგზანდებიან ეს ბატონები. მე მათ საკადრის პასუხს გავცე. იმიტომ რამდენი უკანონობა ერთ შენობაში რო ხდება, ეს არის დაუშვებელი. თბილისის მთავრობა პირადად დავით ნარმანია, რომელიც დღეს ამდენ ამხელა კორუფციის მიუხედავად, იმ პრობლემების მიუხედავად, რომელიც დღეს დედაქალაქის მერიაშია და დედაქალაქშია სასეირნოდ ბრძანდება როგორც აღმოჩნდა ევროპაში. Да, თბილისის მთავრობა დაცვის სამსახურით იცავს თავს უკვე საკრებულოს დეპუტატებისგან.